მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა პრაიმ ტაიმის პრესკლუბში მოგზანებით და დავიწყოთ ირაკლი ღარიბი. აი ხასიათი ხართ. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტით როგორ შეაფასებთ ზოგადად ამისის და რამდენად კარგი სიგნალი და მესიჯებია საქართველოს? მე ვიტყოდი რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი თეთრ სახლში მიიღეს როგორც დემოკრატიული სახელმწიფოს დემოკრატიული ლიდერი და როგორც ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს ჩვენ შევხვდით ბატონ ობამას როგორც ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს. მართლაც ახალი აქ არაფერი არ არის, შეერთებული შტატები იყო, არის და მე დარწმუნებული ვარ რომ იქნება საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორი. მით უმეტეს მასთან გვაქვს ჩვენ გაფორმებული ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომლის ფარგლებში ჩვენ თანამშრომლობთ როგორც უსაფრთხოების სფეროში, ასევე სხვა ძალიან მნიშვნელოვან საკითხებში, მათ შორის ეკონომიკურ საკითხებზე. რა თქმა უნდა, ჩვენთვის და ამ შეხვედრის მთავარი განსახილველი თემები იყო ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება, ოკუპაცია და ოკუპაციებიდან გამომდინარე მთელი რიგი ჩვენთვის ძალიან მტკივნეული შედეგები, მიმდინარე პროცესები და სამწუხაროდ მავთულხმოვართების გაბმის პროცესი. მაგრამ ასევე იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემები, რომელიც შეეხებოდა საქართველოს პერსპექტივებს უელსის სამითთან დაკავშირებით და ჩვენს ზოგადად გეგმებს ევროპულ და ევროატლანტიკურ ციფრში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ამიტომ საერთო ჯამში ვიზიტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან წარმატებული ამ ეტაპისთვის და ჩვენ ყველა ვართ დარწმუნებული იმაში, რომ ხვალიდან ამ ვიზიტს მოყვება კონკრეტული პრაგმატული შედეგები. ეს არ არის უბრალოდ შეხვედრა შეხვედრისთვის. აუცილებლად ამას ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს, რომ მოყვეს უშუალოდ პრაგმატული შედეგები. და მეტიც, რამდენადაც ჩვენ ვაცხადებთ, რომ ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, ეს პარტნიორობა უნდა აისახოს ყველა მიმართულებით, ყველა დარგში. მათ შორის განსაკუთრებით ვისურვებდი, რომ ეს როგორც უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობით, რაც მე ვფიქრობ ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი არის ჩვენი მეგობრობის, ასევე ეკონომიკაში. მე ძალიან მიხარია, რომ ბატონ პრემიერს შეხვედრები აქვს ბიზნესტრეებთან, სხვადასხვა ფინანსურ და ეკონომიკურ ჯგუფებთან და იმედი გვაქვს, რომ საქართველოში მომავალში დიდი დოზით გამოჩნდება ამერიკული ინვესტიციები. ეს ყველაფერთან ერთად ხაზს გაუსვებს იმ პოლიტიკურ მნიშვნელობას, რომ შეერთებული შტატები არამხოლოდ სტრატეგიული პარტნიორია თავის გეოპოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ ეს არის მყარ საფუძვლებზე დამყარებული პარტნიორობა. პირველ რიგში აბსოლუტურად მიუღებელია, რა თქმა უნდა, ოკუპაციის შემდგომ დაწყებული ეს მავთულხმართების გავლება საოკუპაციო ზოლზე. სამწუხაროდ რუსეთმა არ დამალა და ოლიმპიადამდე განაცხადა, რომ ის გააგრძელებდა ამ პროცესს და რეალურად ჩვენ ამის მომსწრენი ვართ დღეს. ისიც ცხადია, რომ რუსეთი ამ ვითარებაში გაღიზიანებული არის უკრაინის მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე სავარაუდოდ იმ ფონზე, როდესაც ჩვენი პრემიერი ხდება მის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორ შეერთებულ შტატებს და ეს ერთგვარი გამოძახილი იყო რუსეთის მხრიდან, დავარქვათ ამას პოლიტიკური რეაქცია იყო ამ სახით. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენი სახელმწიფო ახდენს სამწუხაროდ იმ სტანდარტულ რეაგირებას, რის შესაძლებლობაც ქვეყანას გააჩნია. ეს არის საერთაშორისო საზოგადოების საქმის კურსის ჩაყენება და მათი საშუალებით რუსეთისთვის მოთხოვნა, რომ შეაჩეროს ეს აბსოლუტურად დესტრუქციული და მიუღებელი არაცივილიზებული ნაბიჯები. ასევე რა თქმა უნდა, ეს საკითხი დადგება კარასინი აბაშიძის შეხვედრის დროს.
პირველ რიგში თქვათ რომ ამ ვიზიტის ერთ-ერთი სტრატეგიული მიზანი არის რომ ჩვენ ორ ქვეყანას შორის ვაჭრობაში მოხდეს გარდატეხა პირდაპირ ვიტყოდი იმიტომ რომ გითხარით რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ უკვე რამდენიმე წელია მართლაც ვითვლებით სტრატეგიულ პარტნიორობად ეს სტრატეგიული პარტნიორობა გვინდა რომ მათ შორის ჩვენ ეკონომიკურ ურთიერთობაში აისახოს ამიტომ აქ საუბარი არის არა მხოლოდ ამერიკის სახელმწიფოსთან ეკონომიკურ თანამშრომლობაზე არამედ საუბარი არის ასევე კერძო ბიზნესთან თანამშრომლობაზე რაც ასევე საფუძველი გახდება იმის არის რომ შეერთებული შტატებმა უფრო მეტად გააძლიეროს საკუთარი ინტერესების რეალიზება და მხარდაჭერა ჩვენს ქვეყანაში აქ ამიტომ მე ვფიქრობ რომ და აღნიშნე კიდევაც რომ ერთ-ერთი მთავარი მიზანი იქნება ის რომ ჩვენს ეკონომიკას ეკონომიკის მხარდაჭერა მოიპოვოთ როგორც სახელმწიფოს მხრიდან ასევე კერძო ბიზნეს სექტორის მხრიდან ეს შეხვედრები ჯერ კიდევ გასამართია ანუ უახლოეს დღეებში გამართება და მე იმედი გვაქვს რომ ჩვენ იმედი გვაქვს რომ ამ ყველაფერს უშუალოდ პრაგმატული შედეგები მოყოლა სამწუხაროდ არ გავცნობილ ვარ. ზოგადად წავიკითხე, მაგრამ არ გავცნობილ ვარ თან ვიდეო მასალას. ამ საქმესთან დაკავშირებით ზოგადად იცით რომ მიმდინარეობს გამოძიება, ამიტომ გამოძიებამდე გამიჭირდება რამე დამატებითი კომენტარი გავაკეთო. მე ვფიქრობ რომ ეს საქმე თავიდან ბოლომდე არის გამოსაძიებელი. მესმის რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა მათთვის არასასურველ შედეგს აფორმებს როგორც პოლიტიკურ დაკვეთას ან ანგარიშწორებას მეტის ახლა ახალი სტილი აქვს და ყველა დაკავებული აცხადებს რომ ხოლმე მაჟორიტარი დეპუტატი უნდა გამხდარიყავით მონაწილეობა უნდა მიიღო ადგილობრივ არჩევნებში ეს წინასწარ მომზადებული ფრაზა აქვს ამ ყველა ამ ლიდერს მაგრამ მე გაგახსენებთ რომ წლების მანძილზე ჩვენ საუბრობდით არამარტო საუბრობდით იმ პოლიტიკურ რეალურ ზეწოლაზე რასაც ადგილი ქონდა წინა რეჟიმის მხრიდან არამედ ამის კონკრეტული ფაქტები არსებობდა და წინა საარჩევნოთ საპარლამენტო არჩევნების წინ ჩვენ ქვეყს გესროდდნენ ჩვენს არა უბრალოდ ჩვენ საქმესთან დაკავშირებულ პირებს არამედ ჩვენ ნათესავებს და მეგობრებს და ახლობლებს იჭერდნენ და მთელი სახელმწიფო მანქანა მუშაობდა ვიწრო პოლიტიკური ინტერესების ნაციონალური მოძრაობის ინტერესების დასაკმაყოფილებლად და ოპონენტების გასანადგურებლად და ჩვენ როდესაც ხელისუფლებაში მოვედით თქვით რომ ამ ყველაფერს პასუხი გაეცემა მაგრამ პასუხი გაეცემა თანმიმდევრულად არა იმიტომ რომ ესენი ჩვენ საქმე გვაქვს რაღაც ნაციონალური მოძრაობის დანაშაულთან არამედ ჩვენ საქმე გვაქვს კონკრეტულ დანაშაულებთან რაზეც კანონის უზენაესობის პრინციპებიდან გამომდინარე პასუხი უნდა გაეცეს. შესაბამისად ის რა დანაშაული ჩაიდინა ამა თუ იმ პირმა, დღეს ახლა მას უფლება დამცველი ექნება ადვოკატი თუ ყოფილი ზონდერი, ჩვენს ამას მნიშვნელობა არ აქვს. მე პირადად ბატონ გიორგი გაჩილაძის უდიდეს პატივსაცემ, როგორც პიროვნებას, როგორც კოლეგას. ის იყო უმრავლესობის წევრი, ის აქტიური იყო ძალიან წინა საარჩევნოთ, საპარლამენტო არჩევნების წინ, მაგრამ ის არ ყოფილა კოალიციის სუბიექტი, როგორც მწვანე პარტიის სახით, ის იყო ინდივიდუალურად, ისევე როგორც თითოეული ჩვენთაგანი, ამიტომ ამ შემთხვევაში
დამატებით პოლიტიკური მოთხოვნების დაყენება, რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია, მაგრამ კოალიცია იმას ნიშნავს, რომ კოალიცია კოალიციურ რეჟიმში იღებს გადაწყვეტილებას, ესა თუ ის სუბიექტი დაემატოს თუ გამოაკლდეს. ამ შემთხვევაში კოალიციამ არ ჩათვალა საჭიროთ, რომ სუბიექტი დამატებულიყო და შესაბამისად რა განყოფილებაც მიიღო ბატონმა გიამ, ეს მისი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შეხედულებიდან მომდინარეობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ თანამშრომლობას გავაგრძელებთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის აქტიურად მიიღებს მონაწილეობას ყველა იმ პოლიტიკურ პროცესში, რაც იქნება პარლამენტსა თუ ზოგადად ქვეყანაში, და ასევე დარწმუნებული ვარ, რომ უმეტეს შემთხვევაში ის მხარდაუჭერს უმრავლესობის მიერ აღებულ პოლიტიკურ კურსს. მე როგორც ვთქვი, უფლებამოსილებას არ იწყებს. ყველ პირდაპირ გეტყვით, რომ როგორც წესი თეთრ სახლში ასეთ ტიპის შეხვედრები, ანუ პირველად პირველი პირების შეხვედრები, როგორც წესი არ ხდება ხოლმე. მაგრამ სწორედ ჩვენთვის სასიხარულო არის ის ფაქტი, ხა ჩვენ არ გვიყვარს ხოლმე ფორმებიდან გამომდინარე რაღაცა შექმნათ ისეთი განსაკუთრებული წარმოდგენა, რომ ეს არის რაღაცა ისტორიული მოვლენა, როგორც ეს წლების მანძილზე გვესმოდა და როგორც გვესმოდა ის, რომ აი ორი პრეზიდენტი შეხვდნენ და ამით ჩვენი ქვეყნის ყველა საკითხი პრობლემა გადაწყდა. გახსოვთ ალბათ. და მეცაც გეტყვით, თუ რა სახით მოახერხა თავის დროზე სააკაშვილმა ობამასთან შეხვედრა. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენთვის გაცილებით მნიშვნელოვანი იყო შინაარსი, ვიდრე ფორმა, სად როგორ შეუერთდებოდა შეხვედრას თუ რა ფორმით შეხვედრა, ამას დიდი მნიშვნელობა, გადამწყვეტი მნიშვნელობა არ ქონდა. ჩვენთვის თავი იყო თავად შინაარსი. შინაარსი გახლავთ ის, რომ შეერთებული შტატები ერთის მხრივ აღიარებს ყველა იმ წარმატებას, რომელიც ქვეყანა მიაღწია ბოლო ორი წლის განმავლობაში, და ეს არის დასტური, რომ შეხვდა მერწმუნეთ დიქტატურს და პოლიტიკური ნიშნით მადევრებს არ შეხვდებოდა. შემიშელება ავდგენ.